გესალმებით და გვიხარია რომ ისევ დაგვიბრუნდით. მეც ვიხარია რომ დავბრუნდი. ხო და თან ერთად შევეცდებით რომ კიდევ ბევრი საინტერესო რაღაცები მოვუყვეთ ჩვენ ძვირფას ტელემაყურებელს. კი და დღევანდელი თემა ილუზია აღქმის პათოლოგია. ხო და გაგვარკვიეთ რა ხდება? ამჯერად თქვენი შესავლის გარეშე ხო? ხო, იმიტომ რომ არ ვიცი რა უნდა ვთქვა. ილუზია რა თქმა უნდა სიტყვა ყველამ კარგად ვიცი, მაგრამ ხშირ შემთხვევაში ნაკლებად ასოცირდება ხოლმე ანუ გარკვეულ ფსიქოპრობლემებთან და რეალურადაც ესეა, ანუ ილუზია ჩვეულებრივ ცხოვრებაში, ყოფით ცხოვრებაში ბევრად უფრო ხშირად ხდება და ის უბედურ შემთხვევაში ნაკლებად წარმოადგენს როგორც ფსიქიკურ სიმპტომს და ნაკლებად ასოცირებულია გარკვეულ ფსიქიკურ პრობლემებთან, თუმცა არის შემთხვევები, როდესაც ეს ასე არ არის და ჩვენ შეგვიძლია ამაზე ვისაუბროთ, როდესაც ანუ ილუზია ასოცირებულია გარკვეულ ფსიქიკურ დარღვევასთან. მაინც მოკლედ მოვიხილოთ ზოგადად განმარტება გავაკეთოთ რა არის ილუზია. ანუ ილუზია არის რეალურად არსებული ფაქტის არასწორი, დაბახიჯებული, უცნაური და განსხვავებული აღქმა. და ეს ილუზია ზოგჯერ ისეა, რომ მაგალითად არსებობს ოპტიკური ილუზიები, რომელიც ნებისმიერ ადამიანის შემთხვევაში ერთნაირად ვლინდება. ძალიან მარტივი მაგალითია, მაგალითად ერთი და იგივე ზომის ბურთი თუ უჭირავს პატარა ბავშვს და თუ უჭირავს დიდ ადამიანს, ჩვენ ამ ბურთს სხვადასხვა ზომის ბურთად ავიქვათ ბავშვის შემთხვევაში, ხოდია რომ ეს ბურთი უფრო დიდია, ვიდრე დიდ ადამიანს რო უჭირავს. ეს არის ეგრეთ წოდებული ოპტიკური ილუზია, რომელიც ძალიან ხშირად ვლინდება და უამრავი ამისი მაგალითები არსებობს და ადამიანთა აბსოლუტური უმრავლესობა ამას ერთნაირად აღიქვას. რაც შეეხება ფსიქიკის თან მიმართებაში, ანუ როდის ვლინდება და როდის არის ეს დარღვევა ან გარკვეული ფსიქიკური სიმპტომი, ძირითადად ილუზია მაინც არის ხოლმე ემოციურ დარღვევებთან და ემოციურ მდგომარეობასთან არის ხოლმე ასოცირებული და რა იგულისხმება, ანუ ადამიანი ემოციური აღელვების, შფოთვის დროს შეიძლება რაღაცას აღიქვამდეს განსხვავებულად. ძალიან მარტივი მაგალითია, მაგალითად ეგრეთ წოდებული მიკროფსი ან მაკროფსი, ანუ რაღაცა ნივთის ან გარემოს გადიდებულად ან დაპატარებულად აღქმა. ან მაგალითად ეს არის დერეალიზაციის ჩვენ ამაზე ქონდა ერთი რუბრიკა მიუძღვენთ ამას, ასევე გარემოს შეცვლილი აღქმა, როგორ შეიძლება აღვიქვათ რაღაცა თითქოს უფრო ბუნდოვნად ან ფორმა შეცვლად და ამ შემთხვევაში ეს სიმპტომი არის დერეალიზაცია, მაგრამ თვითონ ფენომენოლოგიურად ეს არის ილუზია. ეს კონკრეტულად რაღაც საგნებს შეეხება თუ იდეებზეც შეიძლება იყოს? ზუსტად ეგ უნდა მეკითხებოდი. იდეებზე არა. ანუ ილუზია ნიშნავს იმას, რომ რაღაცა ობიექტურად არსებული საგნის ან მოვლენის ილუზორული აღქმა, რა უნდა არსებობდეს ეს მოვლენა, მაგალითად ემოციის დროს, შიშის დროს და ეს სულაც არ არის სიმპტომი, ამას ქვია პარეიდოლია, ძალიან საინტერესო ფენომენია, როდესაც მაგალითი რომ მოვიყვანოთ, ტყეში მარტო სიბნელეში ბუნებრივი ადამიანი თუ მოხდა, აქვს რაღაცა გარკვეული შიშის გზნობა და შეიძლება მაგალითად რაღაცა ჩრდილი აღიქვას, რომ ეს არის რაღაცა ცხოველი პირობითად დათვი არ მგელი ან ამ შემდეგ. ასეთ შემთხვევაში ეს ჩვენი შიში და ემოცია განაპირობებს, ანუ შრილი რეალურად არის, ხო? ანუ აღქმის და პერცეფციის უტრირებას. დიახ, ანუ შეცვლა ხდება. მაგრამ არსებობს ილუზიები, რომლებიც გარკვეულ ჯანმრთელობის პრობლემებთან არის დაკავშირებული და ეს არ ეხება მარტო ფსიქიკურ პრობლემებს, ეს ეხება ნევროლოგიურ თავისწვნის დაზიანებებს და ძალიან ხშირად არის ხოლმე იმ შემთხვევაში ეს ილუზორული აღქმები უფრო მყარია, ხშირია, ესმით გარდამავალი არ არის და როდესაც აი ხშირი და მყარია, ყოველთვის მაშინ ჩდება ხოლმე და ექიმებს უჩნდებათ ხოლმე ეჭირო განკუთვნილად ჩაეძიონ. ამის ნაგათელი მაგალითია ილუზიის ეგრეთ წოდებული დეჟავი, ალბათ ყველას გია ხო? ყველას ქონია ალბათ. ხო. აი აქ ეს არის მნიშვნელოვანი, რომ დეჟავი ყველას ქონია, მაგრამ თუ ეს ხდება ხშირად და ამავე დროს არის ძლიერი და შემაწუხებელი აღქმა, მაშინ უკვე ამაზე უკვე უნდა მიექცეს სამედიცინო კუთხით ყურადღება და უნდა შესწავლილი იყოს რატო ხდება, იმიტომ რომ დეჟავი ალბათ არ არსებობს ადამიანი, რომ
ბევრჯერ მაინც არ ქონოდეს, მაგრამ თუ ეს არის ხშირი ყოველდღიური განმეორებადი, მაშინ ამას ყურადღება უნდა მიაქცეს, იმიტომ რომ ეს გარკვეულ ფსიქიკურ პრობლემებსაც ახასიათებს და თქვათ ისეთ ნევროლოგიურ დარღვევებს, როგორც არის მაგალითად ეპილეფსიის ზოგიერთი ფორმა. აი ილუზიის შემთხვევაში მაგალითად არის თუ არა რაიმე დაავადებები, თქვათ, რომელსაც თან ახლავს უფრო ხშირად. აი სადაც ვლინდება, ვთქვათ. უფრო ძირითადად ემოციური დარღვევების დროს და ეს არა მარტო თქვათ და ფსიქიკური დაავადებების დროს, არამედ ემოციური ხასიათის მქონე ადამიანებს, რომლებსაც კვეთრად აქვთ ეს ხასიათობრივი ნიშანი გამოვლენილი, რაღაცა დისტრესის მდგომარეობაში, მათი მძლავრი ემოციური რეაქციის დროს ეს ილუზორული აღქმა შესაძლებელია, რომ განსაკუთრებით გამოხატული და გამძაფრებული იყოს. მაგალითად, როგორც არის დისოციაციური შეტევა. ეს როგორ მარტო დისოციაციური შეტევა რაც არის, ანუ ეგრეთ წოდებული თქვა ისტერიული შეტევის დროს. უფრო გასაგებია. და ეს ანუ რაიმენაირად მართვა, ანუ გასაგებია რომ შეიძლება ყველას ვქონია და კონდეს ადამიანებს, ხო? მსგავსი შემთხვევები, მაგრამ აი როცა ხშირად ხდება ასეთი რაღაც, ანუ როგორ უნდა აკონტროლოს ყველაფერი, არის თუ არა კონტროლის მექანიზმი. თვითონ ილუზიაზე, ესე იგი, მიზნობრივად რაღაცა ჩარევა, მკურნალობა და ამავდროულად არ ხდება, უბრალოდ დიფერენცირებისთვის არის ხშირად საჭირო, ანუ ილუზია, რომ მიექცეს ყურადღება და ამავე დროს ძალიან ხშირად არის ხოლმე საჭირო მისი დიფერენცირება უფრო მძიმე აღქმის დარღვევასთან, როგორც არის ჰალუცინაცია. იმეთქო. აი აქ ზღვარი ჰალუცინაციას და ილუზიას შორის უკვე დადგენა ეს უკვე მნიშვნელოვანი საკითხია, იმიტომ რომ ერთმნიშვნელოვნად, ანუ ილუზია, რომელიც შეიძლება იყოს ნორმის ფარგლებში, უბრალო გადაღილობის ან ემოციური ცვალებადობის ფარგლებში, მაგრამ ამავე დროს შესაძლებელია იყოს სხვადასხვა ფსიქიკური ან ნევროლოგიური დარღვევის დროს, ან სულაც უბრალოდ ფიზიკური, ოპტიკური ფენომენი იყოს. ჰალუცინაციის შემთხვევაში ის არასდროს არ არის ნორმა და ყოველთვის მიმანიშნებელია სერიოზული ფსიქიკური ან ასევე ნევროლოგიური დარღვევის და აი ამ დიფერენცირებისთვის კიდევ უფრო საინტერესოა. ანუ ილუზიას აქვს ყოველთვის რეალურად არსებული ობიექტი, არსებობს უბრალოდ მისი არასწორი ახმაკება. ჰალუცინაციის შემთხვევაში ეს ობიექტი უბრალოდ არ არსებობს და ხო? არ არსებობს. ანუ არ არის საგანი და თქვა ვხედავთ იმას. გამოგონილია. არ არის რეალური ხმა, მაგრამ გვესმის რაღაც ხმა. ილუზიის შემთხვევაში ეს ხმა არსებობს. შესაძლებელია პირობითად იყოს რაღაცა ხმაური ქუჩაში და ჩვენ ეს ხმაური აღვქვათ სხვანაირად, იმიტომ რომ მაგალითად საფრთხის შემცველი გარემო იყოს და ამ საფრთხის შემცველი გარემოს გამო მაგალითად ეს ხმაური აღვქვათ რომ რაღაცა პირობითად არის რაღაცა იარაღის თქვათ ხმაური და ანუ უფრო მარტივ მაგალითად შეიძლება ეხლა მე მქონია მაგალითად ეს სახლში რაღაცა ქარი რო სხვა ოთახში რაღაცა სიზარს როქია ისე მგონია რომ ანუ მქონია შემთხვევა რომ ვიღაც ხო არ არის სახლში ანუ შეიძლება ესეც შეითვალოს ეს არის ზუსტად ემოციურ ილუზიას პარედოლიას რო საუბრობთ ეს არის მაგრამ აი ეს ქარი ხმაური ანუ თქვენ თუ გაიხსენებთ და დააკვირდებით ანუ ნახავთ რომ თქვათ როცა ჩვენ აქტიურები ვარ რაღაცას ვაკეთებთ მარტო არ ვართ ამ ქარის ხმაურს არ აღვიქვავთ უბრალოდ ქარია მაგრამ მაგალითად სიბრელეში მარტო გასაკუთრებით ადამიანს რომელსაც სიბრელეშიც არა მე შეიძლება არ ეშინია მაგრამ არ შეამონებს შეიძლება სიბრელეშიც არა მერთხელ ავდექი და სახში ვიღაც ძებზი მაგთოვიყავი მაგარის გამო ამ დროს ეს ქარი შეიძლება აღვიქვათ რომ რაღაცა აი დიაგნოსტირება როგორ ხდება და მკურნალობა ესეც საინტერესოა ხო ანუ თვითონ ილუზიის მკურნალობა არ ხდება ანუ ეს არ არის ისეთი იზოლირებული სიმპტომი რომელიც რაღაცა ცალკე გამოკვეთილად საჭირო სპეციფიურ ანუ მიზნობრივ მკურნალობას არა უბრალოდ ალბათ ზოგადად რომ ადამიანებმა იცოდნენ რა არის ილუზია კარგია და ბუნებრივია როდესაც ეს ილუზია ჭარბად არის გამოვლენილი და ჩვენ ამის მაგალითები მოვიყვანეთ და როდესაც ამ ჩივილით მიმართავს უკვე სპეციალისტი იქ უკვე საჭიროა დიფერენცირება და გარკვეული ნიშნები არსებობს რის მიხედვითაც რაღაცა პრობლემები სამედიცინო შეიძლება ჯანმრთელობით გამოირიცხოს ხო, ძალიან ის არის ძალიან საინტერესო თემა. აი ჰალუცინაციაზე რო ვილაპარაკოთ, ეს თქვენ ახსენეთ, რომ ბევრად უფრო მძიმე შემთხვევაა, ხო? ამ ილუზიასთან შედარებით. სერიოზული, ძალიან ასე ვთქვათ, ცუდი არასასურველი სიმპტომი.
რომელიც უკვე როგორც წესი ძალიან ძიმე დარღვევების დროს არის ძირითადად გაუნელი ეს ეხება როგორც ფსიქიკურ დარღვევებს, ასევე სხვადასხვა ტვინის დაზიანების ან ნევროლოგიურ დაავადებებსაც და ჰალუცინაციის შემთხვევაშიც რაღაცა ეს არ არის ცალკე არ ხდება ამის ცალკე დიაგნოსტირება და მკურნალობა როგორც ილუზიის შემთხვევაში თუ მე ვფიქრობ ჩვენ შეგვიძლია ეს თემა გავშალოთ და შემდეგ გადაცემაში და იქ ჰალუცინაცია და მე თქვათ პარანოიალური აზრები კიდე ერთად ანუ ფსიქოზის შემადგენელი ორი ყველაზე ძირითადი სიმპტომი გამოვიტანოთ ანუ ეს განსახილველად და ამაზე ვისაუბროთ იმიტომ რომ რეალურად ეს სამი ფენომენი ერთად აღიქმება ანუ მარტო ეს არ არის ილუზია და ჰალუცინაცია არამედ ილუზია ჰალუცინაცია და პარანოია ანუ ბოლითი აზრები იმიტომ რომ რაღაცა ზოგჯერ რო ყვება ადამიანი ან ვიღაცა გვიყვება თქვათ ვიღაც შესახებ რომელსაც ეს აქვს აი ეგ დიფერენცირება ძალიან ძნელია ხოლმე იქ რა არის აღქმის პათოლოგია რა არის აღქმის და რა არის აზროვნების დარღვევა და ხშირ შემთხვევაში ეს ორივე ერთად არის ხოლმე მაგრამ რაღაცა დიფერენცირება აუცილებელია იმიტომ რომ ზოგჯერ ამას გადამწყვეტი მნიშვნელობა აქვს სწორი დიაგნოზის დასმისთვის. ხო, ან კომპლექსურად უნდა იყოს გავასე ცალკეულად აღებული ილუზია, თქვათ რაღაც დაავადებად გინდათ ესე არ ითვლება. 99% შემთხვევაში ეს დაავადების ნიშანი არ არის. და ხშირია ხოლმე, თქვათ, ხშირად მოგმართავენ ამ პრობლემით. მსგავსი მიმართულებით. არა. თვითონ ის რომ ილუზია იყოს წამყვანი ჩივილი, ან როდესაც ადამიანი მოდის და თავისი ჩივილების წარდგენას იწყებს ილუზიით არ არის, მაგრამ აი გლობალურ სიმპტომო კომპლექსში, როდესაც ერთიანად ხდება პრობლემის ანალიზი, რა თქმა უნდა, იქ ძალიან ხშირად ეს ძალიან მნიშვნელოვანია და გადამწყვეტიც არის. ანუ თუ აშინებთ ხოლმე, აი ხა ხშირად რო იყოს ჩემ შემთხვევაში მაგალითად აი რა ვიცი ყოველდღიურ ვარიანტში აი არა მხოლოდ ქარი ვთქვა სხვა რაღაც ალბათ სადღაც დავფიქრდებოდი რომ ცოტა იმაში ვარ აქ გადასული საშიში ხო არა ჩემ ფსიქიკისთვის მსგავსი აღქმები ყოველდღიურად და ხო ხო თქვენი შემთხვევა წაღან თქვენს ვერ მოყვალი რომ განვიხილოთ ანუ თვითონ ილუზიის ინტენსივობა სიხშირე და მისი თქვათ ნეგატიური ზეგავლენა პირდაპირ ეს კი არ იქნებოდა მნიშვნელოვანი, არამედ ის მოგცემდა გარკვეულ ინფორმაციას იმაზე, მაგალითად, რამდენად ხართ მიდრეკილი პირობითად შიშებისკენ. იმიტომ რომ შიში განაპირობებს ამ ილუზიას, ამიტომ თუ ჩვენ ყვებით, რომ ეს ილუზორული აღქმა, რომელიც ასევე ასოცირებულია და დაკავშირებულია ნეგატიურ აფექტთან, ხშირად ხდება, ბუნებრივია ეს მიანიშნებს იმაზე, რომ ანუ ჩვენ მოჭარბებული გვაქვს ეს შიში, ხო? ესე იგი, რამდენად მეშინერ სახში ვინმე არ დადიოდეს ხდები ხო ყველა ქარის დროს რა გმენია? რაღაცა კონკრეტული თემა არის ხო და ეხა ხო ვიცი რომ არავინ არა, მაგრამ რამდენად ჯერაც ის ხმა მესმის, არ ვიცი რაღაც ზაქენებს ის კაი რომ რაღაცა თქში რამდენად მესმის, ხო, აკვიატებულად მგონია ის. მატრამირებულ რაღაცა სიტუაციას უკავშირდებოდეს აი მაგალითად ხსენე რომ გარეთ ხმაური შეიძლება რაღაცა ესეც საომარან იმას კონკრეტული რაღაცის პოსტტრაუმული სტრესული ფენომენის ან დაავადების ფარგლებშიც იყოს. შენ შემთხვევაში მე მგონი ნამდვილად ეს არის კეთა, ხო? კონკრეტული რაღაცა შიშისა. კი. არ ვიცი. პროდიუსერი რაღაცა აინტერესებს საეთეროში და არ გვესმის. კიდევ რომ ფსიქოლოგიურ პრობლემებთან შეიძლება ვის აქვს მათ ფსიქოლოგიური პრობლემა ეგეთი რომ თან ილუზიები აქვს ხოლმე ვინ ამოიცნო საკუთარი თავი აი მაგალითად ილუზიის ესეთი კიდე საინტერესო მაგალითია ვერტიგო ანუ ეს თაბრუსხევის შემთხვევა ანუ რო გგონია რომ გეხოვა თელსაეთეროს ეგ პრობლემაა ზემოდან ყველა საინტერესებს ეს არის ცოტა ისე გასაჟღერებლად იმიტომ რომ ეს არ არის ესეთი სუფთა ილუზორული აღქმა და ვერტიკო თქვა თუ შემთხვევაში თქვა მაღალი პროცენტი არ არის ანუ იმ მდგომარეობის როცა ეს განპირობებულია ილუზიები და არარეალური თქვა სხვადასხვა თაბრუსხევის რეალური პრობლემებთან თუნდაც
შფოთვით, რომელსაც ასევე ახასიათებს შფოთვის დროს ეს წონასწორობის დარღვევის აღქმა. ან ნებისმიერი რაღაცა რაც შეიძლება იყოს მოკლედ ილუზიის ნაწილი რა, რაც ხელშესახებად შეიძლება ჩავთვალოთ, ხო? ან ხედავთ, ან გრძნობთ მათ შორის. ხო, მაგრამ მეთაურის ხოვის მე მაინც მგონია რომ ბევრად უფრო საშიშია, როდესაც რაღაცა იდეები ხდება ილუზორული. ეს უფრო სხვაგან გადადიხარ ახლა. ეს ბევრად უფრო საშიშად მეჩვენება. და ეს სამედიცინო ასპექტებს. სამედიცინო ასპექტებს გავცდით კი. მაგრამ მე მგონი ესე რომ იფიქრე შეიძლება მე ისეთ იმაში გადახვიდე რომ ზუსტად პაციენტი გახდე მაგ ილუზიებს თუ გაყევი. არც ეგ არის გამორიცხული ნამდვილად. შენ კი არა, ანუ სხვები. არა, ხო ვიცი, რაც შენზე არ მიგულისხმია. მადლობა უნდა უთხრათ. ძალიან დიდი მადლობა გუგას ესეთი დაბრუნების შემდეგ, ესე იგი ილუზიაზე ვისაუბრეთ და მე ვსაუბრობთ ჰალუცინაციაზე, ხო, მომდევნო შაბათს და ჩვენი რუბრიკა და აი ეს ფაქტიურად იქნება შესავალი იმისათვის და კარგი შესავალი რომ შემდეგ კვირას, შემდეგ შაბათს ვისაუბროთ ანუ ჰალუცინაციას და პარანოიაზე და აი ნამდვილად ძალიან საინტერესო ლოგიკური